ყველა მიმართულებით, რაც ეხება კონფლიქტურ ზონებს, ხელისუფლების მუშაობა არათუ ნულის ტოლფასია, არამედ ნეგატიურია. 7 წელი დაკარგა ხელისუფლებამ კონფლიქტების მოგვარებას არ ვიტყოდი, ხა შეიძლება ვერ მოგვარებულიყო, მაგრამ მინიმუმ ნაბიჯების წინგასა და გადასადგმელად და ეხლა დაიწყო ხელისუფლებამ ლაპარაკით, რომ თურმე აფხაზებთან პირდაპირი დიალოგი საჭიროა. 7 წელი სად იყავით? მესმის, რომ არჩევნები მოდის და რაღაცით ქულები უნდა ჩაიწეროთ და ქართული ოცნების მომხრეებს ერთი არგუმენტი მაინც უნდა მისცეთ, რატომ უნდა დაგიჭიროთ მხარი. მაგრამ სად იყავით 7 წლის განმავლობაში? მერვე წელია. არც აფხაზებთან რეალურად პირდაპირი დიალოგი არ დაწყებულა, არც ოსებთან პირდაპირი დიალოგი რეალურად არ დაწყებულა, არც რუსებთან დიალოგი არ დაწყებულა. შედეგად ვიღებთ იმას, რომ ყოველ გარკვეული პერიოდის შემდეგ, თქვათ ყოველი კვირა თუ ყოველი თვე, ხან ამ ტერიტორიაზე, ხან იმ ტერიტორიაზე ჩვენი ქვეყნის გულში გამოჩნდება ახალი საგუშაგო, ახალი მავთულხლართი და ასე შემდეგ. ნული კი არ არის, უარყოფითია ქართული ოცნების მუშაობა ყველა ამ მიმართულებით და მე არ დავიჯერებ არც ერთ ინიციატივას, რომელიც ეხლა არჩევნებამდე 10 თვით ადრე გაუჩნდება ქართულ ოცნებას კონფლიქტების მოგვარებისათვის, იმიტომ რომ ეს იქნება ისეთივე ტყუილი, როგორი ტყუილიც იყო დაპირება პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით, ხოლო შემდეგ გადაგდება სრულიად საქართველოსი და საერთაშორისო თანამეგობრობის.